აბა მომიყო. აი აქ, აი. ანახე მამუკო, ეს ფიჩაკი. არის ცოტა. გადაჯერ. მოდი, მიაყარე. 28 ოქტომბერს უწმინდესმა სამების საკათედრო ტაძარში გააჟღერა ინიციატივა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას შესწირეს 100 000 ჯიში, 100 000 ძირი კვიპაროსი და ჩვენ გამოვეხმაურეთ უწმინდესის ინიციატივას, მისი ლოცვა-კურთხევით საჩუქრად გადმოეცა ფინანსთა სამინისტროს რამდენიმე ხე, ეს არის კვიპაროსი, ეს არის ზეთისხილი და ნაძვი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გავაკეთეთ მე და ჩემმა შვილებმა და ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლებმა, ჩვენ დავრგავთ ამ ხეებს და ვიზრუნებთ მათზე და მოვუწოდებ ყველას საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, რომ თითო ხე რომ დარგონ, ძალიან კარგ საქმეს გააკეთებენ ჩვენი გარემოსათვის და ჩვენი შვილებისათვის.